ავტობუსი სამწუხაროდ პრობლემა ისევ და ისევ გვაქვს ქართულ რეალობაში, რომ ადამიანები ჯერ კიდევ შრომის უსაფრთხოების ვერანაირი ნორმებით ვერ სარგებლობენ, ადამიანის სიცოცხლე არის დაუცველი და ის კანონპროექტი, რომელიც 2017 წლის 1 ივნისს იყო ინიცირებული, დღემდე არ არის მიღებული და ძალიან ბევრი ადამიანი ამის გამო იკარგება ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად საინტერესო დავსვათ კითხვა, რატომ ჭიანურდება პროცესი, რომელსაც პირდაპირი გაგებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა, ვის აძლევს ხელს შრომითი გარემოს ასეთი დაუცველობა და დღემდე რატომ დევს სასწორზე ერთის მხრივ ბიზნეს კაპიტალი და მეორე მხრივ ადამიანის უფლება. ლინა ღვინიანიძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი, უპასუხებს ჩვენს მთავარ კითხვებს თემის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ამ საკმაოდ ძიმე და საკმაოდ გრძნობიარე თემის განსახილველად. ალბათ ლოგიკურია პირველი კითხვა დაგისვათ, რა არის ძირითადი მიზეზი, ის გამოც გადაიდო ამ კანონის მეორე მოსმენით განხილვა, როგორც ვიცით, 2017 წლის 1 ივნისს ინიცირებულია ეს კანონი. მადლობა პირიქით მოწვევისთვის და ამ თემის გაშუქებისთვის. ნამდვილად, 1 ივნისს მოხდა კანონის ინიცირება და საქართველოს მთავრობა მიუთითებდა იმაზე, რომ წლის ბოლომდე, ანუ 2017 წლის ბოლომდე კანონი უნდა ყოფილიყო მიღებული. თუმცა ჩვენ დავინახეთ გაჭიანურებული პროცესი, რომელსაც ცხადად ყავდა ერთი ავტორი, ეს იყო ეკონომიკური განვითარების სამინისტრო და მათ შორის გუში, როცა უნდა გამართულიყო საკომიტეტო მოსმენა, კომიტეტი შედგა, თუმცა ვერ შედგა განხილვა, რადგან საქართველოს მთავრობა, რომელიც არის მთავარი ინიციატორი კანონის, არ მოვიდა საკომიტეტო მოსმენაზე და მან განაცხადა, რომ მათ ჭირდებათ დამატებით ერთი კვირა შიდა უწყებრივი კონსულტაციებისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მთავრობის შიგნით არ არსებობს შეჯერებული პოზიცია, თუ როგორი უნდა იყოს კანონპროექტი და როგორი შინაარსით უნდა იქცეს. რაზე მეტყველებს სწორედ ის ფაქტი, რომ 2017 წლის 1 ივნისიდან მოყოლებული დღემდე ვერ მიაღწიეს შეთანხმებას ამ კანონპროექტის შესახებ, რამდენად მეტყველებს ეს ფაქტი იმაზე, რომ უბრალოდ უგულებელ ყოფილია ყველა მომუშავე ადამიანის უსაფრთხო გარემო. როგორც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, ეს საკითხი წლებიად დგას დღეს წესრიგში და საქართველოს მთავრობა მხოლოდ მას შემდეგ გადაწყვეტა კანონპროექტის ინიცირება, რაც ტყიბულში მოხდა ძალიან მძიმე შემთხვევა და სწორედ ამას დაუკავშირა მთავრობამ კანონპროექტის ინიცირება. თუმცა ინიცირებიდან დღემდე არაერთი ადამიანი დაიღუპა და ძიმეც დაშავდა სამუშაო ადგილებზე, რაც მუდმივად ნიშნავდა იმას, რომ მთავრობას ძალიან მოკლე ვადაში უნდა მიიღო ეს კანონი, რომელიც ექნებოდა ცხადი პოლიტიკური ნება. თუმცა ჩვენ ვიცით გამოცდილებები, როცა მთავრობა შეუძლია ერთკვირაში შეიტანოს და მიიღოს კიდეც პარლამენტისგან საბოლოო თანხმობა და ესეთი გამოცდილება პირველი მოსმენის შემდეგ მიღებული კანონპროექტის შინაარსი იცით. საინტერესოა, რამდენად უზრუნველყოფს აღნიშნული კანონპროექტი ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობის უსაფრთხოებას და მომუშავე პერსონალის ზოგადად უსაფრთხოებას რამდენად უზრუნველყოფს? საზოგადოებისთვის რომ იყოს აიმე შენიშნები თქვენ. კი ბატონო, იმისთვის რომ საზოგადოებამ ძალიან კარგად გაიგოს რა არის კანონპროექტის შინაარსი, უნდა ვთქვათ, რომ შრომის უსაფრთხოების კანონი შეეხება ორ მთავარ მიმართულებას. ეს არის ის, რომ ის ადგენს სტანდარტებს, თუ როგორი არის სტანდარტები შრომის უსაფრთხოების სფეროში და მეორე მხრივ ეს კანონპროექტი ითვალისწინებს გარკვეულ გარანტიებს უფლებამოსილებებს იმ ორგანოსთვის, ვინც უნდა აკონტროლოს სახელმწიფოს მხრიდან შრომის უსაფრთხოების საკითხები. თუმცა პირველი მხრიდან გვქონდა რამდენიმე მთავარი საკითხი და არც ერთი მათგანი გადაწყვეტილი არ არის და ეს არ არის ასახული კანონპროექტში. კი, ახლა როგორც ვთქვით, ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია უკავშირდება სანქციებს, რომლებიც არ არის შესაფერისი, ასე რომ ვთქვათ, და ამ კანონპროექტის მიხედვით ძალიან დაბალია, დაახლოებით 50 ლარია, როგორც ვთქვით, პირველ ჯერზე და უბრალოდ გაფრთხილება არის პირველ ჯერზე და გამეორების შემთხვევაში 50 ლარი. მართალი ხართ, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი და საკითხი არ მხოლოდ ჩვენი მხრიდან არის სწორედ ის, რომ სანქციების ოდენობა არის ძალიან დაბალი და ის ვერ მიაღწევს უბრალოდ მთავარ მიზანს, როგორიც არის აღსრულება კანონპროექტის კანონის მიზნის, რადგან არის ძალიან დაბალი და 50 ლარი არის მინიმალური და მაქსიმალური შეიძლება იყოს 1200 ლარი ნებისმიერი ტიპის და ზომის საწარმოსთვის, რაც თეორიულად ნიშნავს, რომ ეს ოდენობები არის ძალიან მცირე და უნდა განიხილოს. მეორე პრინციპული საკითხი არის, აქვს თუ არა ინსპექციას უპირობოდ დაშვება სამუშაო ადგილებზე. კანონპროექტი ამგვარ მანდატს არ აძლევს სახელმწიფოს მხოლოდ რამდენიმე გამნაკლისი შემთხვევის გარდა. ამ ჩვენი მთავარი მოთხოვნა, რომ ინსპექციას ჰქონდეს დაშვება ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე დასაქმების ადგილზე, არ არის ამ კანონპროექტის ნაწილი.
და მესამე ყველაზე მთავარი საკითხი, რომელსაც განსხვავებული პოზიციები აქვს ეკონომიკური განვითარების სამინისტროს, ეს არის ვიზა გავრცელდება კანონით. ჩვენ ვამბობთ, რომ კანონპროექტის მოქმედება უნდა გავრცელდეს ყველა დასაქმების ადგილზე, თუმცა სამუშაო ჯგუფში შეჯერდა პოზიცია, რომ კანონპროექტი ამოქმედდება მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაოებში. როგორც ვთქვით, არ არსებობს ასევე კონკრეტული ვადები, როდის მოხდება კანონპროექტის, უფრო სწორად, როდის მოხდება სრული მოცულობით გავრცელება ყველა დასაქმებულზე. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ჩვენი პირველი მოთხოვნა იყო ის, რომ ეხლავე გავრცელდეს ყველაზე, თუმცა მეორედი შეთავაზება გვქონდა ასეთი, რომ კანონპროექტის ტექსტში გაჩნდეს ვადა, ზუსტი ვადა, როცა ის ყველაზე ამოქმედდება, თუმცა ხედავთ, რომ ძალიან კარი არის პარლამენტის თუ მთავრობის პოზიციები ამ ნაწილში და ისინი არაპირებენ ესეთი გარდამავალი დებულების ჩადებას და უფრო მეტიც, ეკონომიკის სამინისტროს ბოლო შემოთავაზებით მათ უნდათ, რომ კიდევ უფრო დაავიწრონ კანონის მოქმედების სფერო. კანონიდან გააქრონ საშიშ პირობებიანი სამუშაოების დეფინიცია და კანონი არ გავრცელდეს საშიშ პირობებიან სამუშაოებზე, რაც არის ყველაზე კრიტიკული და მთავარი საკითხი. ასევე მათ სურთ, რომ კანონპროექტს დაამატონ მიმოდებული საფრთხის სტანდარტი, თვითონ კიდევ უფრო შეზღუდონ კანონის მოქმედების სფერო და საბოლოო ჯამში მიიღოთ არა კანონი, რომელიც ყველა დასაქმებულზე გავრცელდება, არამედ კანონი, რომელიც ყველაზე ვიწრო შემოთავაზებას გააკეთებს მოქმედების სფეროს ნაწილში და შეუძლებელია წარმოვიდგინოთ უფრო ვიწრო კანონპროექტის სფერო, ვიდრე ამას მთავრობას თავი. ნინა, საინტერესოა ასევე ზედამხედველი ორგანოს განსაზღვრება, ვინ იქნება და რამდენად ეფექტიანად შეასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას და პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა. კი, ეს არის ერთ-ერთი საკითხი, მათ შორის სამუშაო ჯგუფში ეს საკითხი იდგა როგორც დისკუსიის საგანი. ჩვენ მიუთითებდით, რომ კანონმა უნდა თქვას, ვინ არის საზედამხედველო ორგანო, თუმცა კანონპროექტი ესეთ მითითებას არ აკეთებს და ამბობს, რომ საზედამხედველო ორგანო არის შრომის და ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახური და არა შრომის ინსპექცია, ასე ის პირდაპირ მითითებას ასე თქვა და არ აკეთებს. ლინა, საინტერესოა ასევე ის ფაქტი, რომ კანონპროექტი ჯანდაცვის კომიტეტმა, ასე ვთქვათ, დაადასტურა მზადყოფნა ამ კანონპროექტის განხილვისთვის, მაგრამ ეკონომიკური განვითარების სამინისტროსთან ვერ მოხერხდა შეთანხმების მიღწევა. ეს ფაქტი რაზე მიუთითებს კონკრეტულად? მესაუბრის დასაწყისში განმარტედა პრინციპში, ახლაც გავიმეორებ იმას, რომ თავრობის პოზიციებზე არსებით გავლენას ახდენს სწორედ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო და ეს არის მთავარი წყარო, ვინც ცდილობს, რომ კანონპროექტი კიდევ უფრო დაავიწროვოს და კიდევ უფრო ნაკლებ ეფექტიანად აქციოს. და თავრობა რაც თავარია ვერ უწევს წინააღმდეგობას, ან არ უწევს წინააღმდეგობას ამგვარ იდეებს მის გუნდში და გვაქვს მაგარი მოლოდინი იმის, რომ თავრობა საბოლოოდ გაიზიაროს. მოლოდინი ახსენეთ და საინტერესოა, აი მოლოდინი ახსენეთ ახლა, საინტერესოა რა შეიძლება როდესაც ეს კანონპროექტი ალბათ დამტკიცდება, როდესაც ერთი კვირა ითხოვა მთავრობამ ვადა იმისთვის, რომ მეორე მოსმენით გავიდეს პარლამენტში, როდესაც დამტკიცდება, აი რა არის თქვენი მოლოდინი, შეცვლის თუ არა ეს აღნიშნული კანონპროექტი ადამიანების ბედს საქართველოში, როდესაც ხედავთ ძალიან ხშირად მათი უფლებები არის უგულებელყოფილი და შესაბამისად ადამიანები არიან ძალიან ბევრი გარდაცვლილი ამის შემდეგ. ეს ერთი კვირა, რაც მთავრობამ აიღო, ასევე არის ვადა ჩვენთვის იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვთ სურვილი, რომ უფრო ძლიერი და ეფექტიანი იყოს კანონის შინაარსი და ეს არის ვადა იმისთვის, რომ გავლენა მოახდინოთ მთავრობის და ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ასევე პარლამენტის პოზიციაზე. ამდენად ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს, რა თქმა უნდა, იმედი, რომ კანონპროექტის ტექსტში გაჩნდება ის ჩანაწერები და ის საკითხები, რომელსაც მიუთითებთ, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი აზრით, თუ ეს სამი ფუნდამენტური საკითხი კანონპროექტში არ გადაიხედება, ის რა თქმა უნდა ვერ იქნება ეფექტიანი კანონი და ვერ მიაღწევს მის მთავარ მიზანს, არაც არის ის, რომ დაიცვას ადამიანების ჯანმრთელობა და უსაფრთხო სამუშაო ადგილებზე. ის შეიძლება იყოს მინიმალური ნაბიჯი ამ მიმართულებით, თუმცა კანონის მშინაარსით მიღება, რასაც ეკონომიკური განვითარების სამინისტრო უჭერს მხარს, ეს იქნება მხოლოდ ნაბიჯი და არა ამბიციური განაცხადი საქართველოს მთავრობის, რომ ის ფუნდამენტურ რეფორმას იწყებს ამ სფეროში და ნამდვილად აქვს პოლიტიკური ნება, რომ უსაფრთხოების და ჯანმრთელობის საკითხებს გადახედოს სამუშაო ადგილებზე და შექმნას ეფექტიანი როგორც სტანდარტები, ასევე აღსრულების მექანიზმი. ლინა, კიდევ ერთი. ეში არ გაჩნდება, ჩვენ დავინახავთ, რომ თავრობის ნება რეალურად არ არსებობს და ის მხოლოდ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების გამო მცირე ნაბიჯებს დგამს ამ მიზნით და არა საკმარის ნაბიჯებს.
დინე, კიდევ ერთი პრობლემა, რომლის შესახებაც უნდა ვისაუბროთ, არის ის ფაქტი, რომ დაზარალებულ მუშებს არ აქვთ შესაბამისი კომპენსაცია და ძალიან ხშირად პრობლემა ხდება მათი მკურნალობა, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება და ასე შემდეგ. თუ არის კანონპროექტით გათვალისწინებული აი ეს ფაქტი და ეს მდგომარეობა, ეს რეალობა სამწუხაროდ? კანონპროექტი ძირითადად ეხება საკითხებს, როგორ უნდა იყოს სტანდარტები შრომისუსაფრთხოების და ჯანმრთელობის და კანონპროექტის მთავარი არსი არის პრევენცია იმ შედეგების, რომელიც ხოლმე დასაქმებულებთან მიმართებით. თუმცა ის რაიმე სპეციალურ ღონისძიებებს არ ითვალისწინებს კომპენსაციის სახით, მაგრამ კანონპროექტი თუ შეეხება იმ პრობლემას, რომელსაც საუბრობ, უნდა შეეხოს სწორედ იმ კუთხით, რომ მანამდე მოახერხოს ის იქნება ძლიერი კანონი, რა თქმა უნდა, უნდა მოახერხოს პრევენცია, ანუ დაზღვევა ისეთი შემთხვევების, რომელიც უკავშირდება ადამიანების მძიმედ დაშავებას და დასახიჩებას. თუმცა კანონპროექტი ასევე შეიცავს ჩანაწერ სავალდებულო დაზღვევის თაობაზე, რამაც შესაძლოა ასევე გაუმჯობესოს დასაქმებულთა მდგომარეობა, თუმცა საბოლოო ჯამში როგორი სახით აისახება ეს კანონში არ არის. ძალიან დიდი მადლობა ლინა ღვინიანიძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელთან ერთადაც კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ არსებული სამწუხარო რეალობის შესახებ და რა თქმა უნდა ველოდებით გადაწყვეტილებას კანონპროექტის შესახებ.